მეგობრებო, გადავიდეთ ახლა რეკომენდაციაზე. ქეთი, როგორც ვიცი, შენ უნდა წარმოგვიდგინო დღეს. კი, მე დღეს გამახსენდა, გადავწყვიტე, რომ ჩემი არის ბევრი ფილმი, არის დედა და შვილის ურთიერთობაზე, მამის და შვილის ურთიერთობაზე, მაგრამ დღეს რატომღაც არ მინდა კიდე ჩვენი მაყურებელი და საკუთარი თავები დავამძიმო იმით, რომ ოჯახურ კონფლიქტებზე ასე პირდაპირი პარალელი გავავლო და ამაზე ფილმები შემოგთავაზოთ, რადგან ისე და ჩვენ რასაც ახლა ვუყურებთ, ეს არის სრულყოფილი ბიძინა ივანიშვილმა მოკლედ სრულყოფილი დოკუმენტური კინო შემოგთავაზა, სადაც იმ დონის ტრაგედიები და დრამები ხდება, რომ ბევრ დრამატურს და სცენარის ალბათ არც დაგვესიზრება. ედალაშა ბუღაძე ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ წერლისთვის ძალიან საინტერესო დროა და ადამიანისთვის ძალიან რთული, ჩვენთვის როგორც საქართველოს მოქალაქეებისთვის არის უმძიმესი დრო, მაგრამ იმისთვის რომ რაღაც დავწეროთ, ჩვენთვის ახლა ეს ყველაფერი არის სამუშაო, ველისეთ რაღაცებს უყურებ და დეგრადაციის ან განვითარების ან დაბადების, საზოგადოების დაბადების ისეთ ამბებს ვადევნებ თვალს. ჩემი რეკომენდაცია არის რუსი ძალიან კარგი რეჟისორის ვაგინცევის ფილმი. არ ვიცი ქართულად არ სიყვარული თარგმნი, იმიტომ რომ სიძულვილი არ არის, არ სიყვარული ნილუბოვი არის, არ სიყვარული და არა სიძულვილი, კიდე სხვა რაღაცა. სიძულვილი არის. აი ლავლეს არის ინგლისურად თავად ვაგინცევს არ მომწონს. ლავლეს არის სიყვარულობა. თარგმანი ხომ, იმიტომ რომ არ გამოხატავს ბოლომდე მის. კი, იმიტომ რომ ლავლეს ალბათ უფრო ითარგმნება როგორც უსიყვარულობა და ნილუბოვ არ სიყვარული არის ყველაზე, აი რაღაცა პროაქტიული დამოკიდებულება არის, სიძულვილისავით ზაფრი არ არის, მაგრამ გადაწყვეტილება მიღებული, რომ ისი არ არის, ხო? არა, ბეზრუბი, იმიტომ რომ არ სიყვარული არის, რომ არ გიყვარს ის, ვინც წესით უნდა გიყვარდეს და ვინ უნდა გიყვარდეს ყველაზე ძალიან. რა არის ბუნებაში ყველაზე ანომალიური? ეს არის, ცა შვილი არ გიყვარს. და შვილი ამ შემთხვევაში არის მეტაფორა, ხო, იმის, რომ მომავალი არ გიყვარს. ბავშვი დაიკარგა ფილმში და ეს ნიშნავს, რომ რუსეთმა დაკარგა მო. ეს არის წინასწარმეტყველური ფილმი იმაზე, რომ რუსეთმა დაკარგა თავის მომავალი, თავისი შვილის, ვისთვისაც უნდა იცხოვროს, ვისთვისაც უნდა განვითარდეს და დედა და მამას არ უყარხარ, ანუ ქართველებს არ უყარხარ და ვოლონტიორებს უყარხარ. ამ შემთხვევაში ჩვენი ვოლონტიორები არიან აქტივისტები და დასავლეთი, რომელსაც უფრო კარგი უნდა ამერიკას და ევროპას ბევრად კარგი უნდა საქართველოსთვის, ვიდრე მდინარეზეც და ეხა ვიღაც ინიკურად რომელიმე ქოცი იკითხავს, რომ ნუ თუ ეგ შესაძლებელია და კი სტალინი და ორჯონიკიძე თავის კარიერის გამო საქართველოს ყიდნენ. საქართველოს ვაგინცევზე მინდოდა კიდე ერთი ძალიან საინტერესო ამბავი მომეყოლა. შეიძლება ბევრმა იცის, მაგრამ ბევრმა არ იცის, ვაგინცევი იყო ძალიან ავად კორონით, ყდებოდა ფილტვები, აბსოლუტურად გაეთიშა და თითქმის რომ აღარ იყო იმედი მისი გადარჩენის. იქაურმა გერმანელმა ექიმმა უთხრა, რომ არის საქართველოში ასეთი ბაქტერიოფაგი, სადაც აი ამ ბაქტერიის შენივე, შენი ორგანიზმისთვის შესაფერის ბაქტერიების კვლევი დაგიმზადებენ მხოლოდ შენს ორგანიზმზე მორგებულ წამალს. და ეს არის ჩვენი ერთ-ერთი სიამაყე საქართველოში, რაც გვაქვს ეს ბაქტერიოფაგი და იცის ვინმე, რომ აი ასეთი გერმანელმა მეცნიერებმა და ექიმებმა იციან, რომ ჩვენთან აი ეს საშუალება არის, რომ ადამიანს დაუმზადო რაღაც ინდივიდუალური. ძალიან საინტერესო რაღაც უნდა გითხრა. აი სწორედ ეს ბაქტერიოფაგი ახლა ხას წავიკითხე, სწორედ რაზეც შესაუბრო, გადარჩა სწორედ უცხოური გრანტებით. უცხოური გრანტებით და ასეთ ორგანიზაციებს ლუგარი დაავიწყდათ. იცი რატო დაავიწყდათ ლუგარი? ლუგარიც ხო ესე კვლევითი ინსტიტუტი, რომელიც საგანი იყო. შეტევის საგანი იყო, ლაბორატორია, რაღაცას ამზადებენ იქაც. რატო დაავიწყდათ? იცი, აღარ არის იქიდან ბრძანება, მოლაპარაკდა საქართველოს ხელისუფლება რუსეთთან, FSB-ს აქვს წდომა ყველაფერზე, რაც საქართველოში ხდება. ნებისმიერ თუ ჩვენთან რაიმე განვითარდება, ამასთან წვდომაც აქვს და საერთოდ სულ ვამბობ ხოლმე, აი ხარო დავდივართ შეხვედრებზეც, სულ ამას ვამბობ, როგორ შეიძლება გიყვარდეს მეზობელი, რომელსაც უნდა რომ შენ არ იყო, რომ დაინგრე, ჩამოინგრე, გაპარტახდე, არ განვითარდე, იმიტომ რომ თვითონ იქნება ცუდად. არის სწავლა შენმა შვილებმა კარგად, იმიტომ რომ მე მის შვილებს არ მოუნდეთ. პუტინისთვის ნებისმიერი გარშემო დემოკრატია იყო ხოლმე საფრთხე, იმიტომ რუსებსაც არ მონდომებოდათ. ბელორუსში რაღაც გამოსვლები რო იყო, იმიტომ დაეხმარა, რომ პირველ რიგში ლუკაშენკო ჭირდებოდა როგორც პარტნიორი და მე რომ რუსებს არ ენახათ, რომ აიმე წარმატების პრეცედენტი არსებობს 2003-ის. მიდანის ხსენება არის ზუსტად ეგ. და ზვაგინცევზე
ეს მოვაყოლე, იმიტომ რომ საქართველოსთან კავშირის რომ ჩვენ ბევრ ამაში შეგვიძლია ვიყოთ საამაყო და ძალიან კარგი ქვეყანა და მათ შორის წულუკიანი რომ მოშორდება კინემატოგრაფს, ჩვენი ფანტასტიკური ახალგაზრდა რეჟისორები, როდესაც მიიღებენ დაფინანსებას სახელმწიფოსგან და კოპროდუქციისგან, გადაიღებენ არაჩვეულებრივ ფანტასტიკურ ფილმებს. მე მათ ძალიან გულშემატკივრობ და იმედია, რომ ქართული კინო მათი დაქირავებული პროპაგანდისტი რეჟისორების ხაინდრავას და გურჯიძეების და იმათ იმედზე არ იქნება. ეს რაც შეეხება ჩემ რეკომენდაციას და ფილმს რაც შეეხება, მე გამახსენდა იცი რა, ცოტა ოპტიმისტური მინდა დღეს ვიყო. აი ჩვენთან რაიმე არის ოპტიმისტური. აი ჩვენთან ეს ფილმი, ამ ფილმის იდეა არ დაიბადებოდა, იმიტომ რომ ქართველს ჩვენ გვჯერა და ჩვენ იმ ბავშვის, რომელიც ჩვენი გასაზრდელია, ჩვენ გვიყვარს ჩვენი შვილი, რომელსაც ჰქვია საქართველოს მომავალი და ასევე ჩვენი შვილებიც, აი ეს დამოკიდებულებიც, როგორც ჩვეულებრივ ამბად იწყება საქართველოში, ოღონდ ეხლა ვიღაც მეტყვის, რომ აი სადღაც რაღაც ასეთი მოხდა. ეს არ არის ტენდენცია. რო ბავშვი, იმიტომ რომ შობლები შორდებიან და რაღაც უძრავი ქონების საკითხს ვერ არკვევენ, ამიტომ ინტერნეტში უნდა ჩააბარონ და მე ეგეც ავიწყდებათ, იმიტომ რომ ეს საბუთებით ეზარებათ. და ზაგინცევს სხვა შორის ძალიან ხშირად აქვს ხოლმე ამ ქონებასთან დაკავშირებული ფილმი. მისი ერთ-ერთი ფილმი ელენას ფინალი სულ მაგონებს ხოლმე ამ სხვის სახლში. შევარდნილი რაღაც ხროვა ქალის, რომელმაც ქმარი მოკლა და მე იმიტომ რომ თავი შვილები კარგად გაჯეჯილებულიყვენ, აი რაღაც ასეთი დამართეს რუსებმა ჩვენ ქვეყანას და ასევე ივანიშვილმა ზუსტად ასე მიიტაცა ჩვენი ქვეყანა და თვილებს გადააქციეს ტერიტორიად. არას ეთნოგრაფიულ რაღაც ტერიტორია, სადაც ხორციელდება რაღაცნაირი მისი კანონები დაკავშირებული რუსული ფულის აქ მოძრაობასთან. სადღეგრძელოს ფორმატში გადაყავს სახელმწიფო. ამიტომ აი ეს მისი ფილმების მუდმივი თემა, ლევიათანიც ასეა, ელენაც ასეა და არის დაკავშირებული იმასთან, რომ ადამიანებმა ისიც არ იციან სად არის მათი სახლი, რას ნიშნავს ეს კერძო საკუთრების გაგება და რომ ეს მეტაფორად რას ნიშნავს სახლი და როგორ უნდა მოუფრთხილდი ამ სახლს. და ჩვენთვის ერთ-ერთი ყველაზე კარგი და არასამთავრობოს მოფიქრებული მესიჯი არის ზუსტად ის, რომ ეს ჩვენი სახლი, ის ქუჩაც, ის ხეც, რომელიც იჭრება, ის შენებლობებიც, რომელიც კალაძემ რაღაც უგემოვნო კორპუსებით გადაგვისო და ყველაფერი ჩვენი. ანუ ვისია და ჩვენია. ფოთოშორის აი ამ ფილმის ფინალიც საკმაოდ ვიცით მეტაფორებით არის საკმაოდ. ხო, ძალიან მარტივი მეტაფორა, ადამიანი დგას და არსად არ მიდის ტრენაჟორზე. დადის, მაგრამ ეს სიარული არ არის. უკრაინის ამბები გადის გასწავლ ლაიტმოტივად, რომელიც ტელევიზიით ერთ ჩართულია. ფოთოშორის კეთი. აი ეგრეთ წოდებული კარგი რუსების და შედარებით პროგრესულად მოაზროვნე ხალხის კრიტიკას მომისმენია ამ ფილმის მიმართ და პრეტენზია არის ხშირ შემთხვევაში ის, რომ აი ნერგავს ნიჰილიზმს, ცოტა არ იყოს და რაღაც, აი, რომ აი არაფერი არ ეშველება რუსეთს. მოდი მაგაზე. აი ამას რას დაუპირებ? მოდი მაგაზე ასე გიპასუხებ, რომ ჯერ ისერთი ხელოვნებას უფლება აქვს თავისი სათქმელი თქვას, უნდა ნიჰილიზმით და უნდა ტრაგედია. არა, აი მანდ უკვე როგორც კი შემოდის ასე გამიკეთე, ისე გამიკეთე, შეიძლება შენ თქვა, რომ მე არ მომწონს და მე ვუყურებ მეტი პოზიტივი ეროს TikTok-ებს ან Instagram-ის ლაივებს, სადაც ვიღაც კოუჩი ქალები გასწავლიან როგორ იყო ბედნიერი ორი კლუბი ყავით. შენი არჩევანია. ხო, მაგრამ კარგი კინო არასდროს არ არის რაღაცის ასე მაკიაჟის წასმა რაღაც საკითხზე, რომ უფრო შეარბილო და შეალამაზო და ის ვინც აკრიტიკებს, იმან შექმნას პოზიტიური. მეორე, მე რა კრიტიკასაც ვისმენდი, ეს იყო, რომ რატო აიღო სამინისტროდან ფული. და იქაც რუსებსაც და აქ ქართველებსაც არესმით, რომ სამინისტროს ფული არ არის წულუკიანის ფული და არ არის მედინსკის ფული და არ არის პუტინის და ბიზნეს ფული. ეს არის ჩვენი ფული. ჩვენ გვიქვითავენ. ჩვენ უნდა მოგვცენ და ჩვენ უნდა ავიღოთ. უბრალოდ სახელმწიფო როცა ხდება ავტოკრატიული, ის თავის ფავორიტებს და მონებს და ხოტმებს აძლევს იმპულს. მაგრამ ამ შემთხვევაში რაღაცა იყო, სურკოს ქონდა აი ესეთი მეთოდი, რომელიც ლუკიანმა მადლობა მას კიდევ ერთხელ რომ დაასრულა და დაგვანახა, რომ არანაირი ლავირება არ შეიძლება. იქ იყო რომ მოდი მივცეთ ამ რაღაც გადაიღოს, გაჩერდება, ვინ ნახავს, მე მიხვნე რომ ნახავს და მოქმედებს ეს. ხო, სახელმწიფო ლევიათანს გადაიღო პირობითად. ხო, ხა მე რომ მომცეს რუსმა ფული, თუ მე ამით მე მის მოსაკლავ იმას პუტინის მოსაკლავ ავტომატს თუ ყიდულო პუტინის მოცემული ფულით, აღარ არის ის უკვე. ამას კარგად გაგება მინდა, ხა რა თქმა უნდა ესეც შეიძლება, რომ რუსული ფული არის ფული, რომლითაც რუსებს ეხმარები.
რომლითაც რუსებს არ ეხმარები ისინი იმპულს არ გაძლევენ, მაგრამ თუ გაძლევენ და ისევ მათ უპირისპირდები, ეს არის უკვე რაც გააკეთა ზვიაგინცევმა. აიღო ეს რუსული ფული და სამივე ფილმი ისეთი გადაიღო, რომ კინაღამ დაიჭირეს. ეხლა ვერ ჩადის ველაზე. ის კეთილს ინდივიდუალად მოიქცა და მის საზოგადოებას, რომლის ფულითაც იღებს და მიუთითა რაღაცა რეფლექსიისაკენ, განვითარებისაკენ და პრობლემისაკენ, რომელიც მოსაგვარებელი იყო და ეს. ხო და ეს პოლიტიკა, კულტურის პოლიტიკა რუსეთშიც მალევე შეცვალეს და მიხვდნენ, რომ ზვიაგინცევს თუ ფულს მისცემენ. აი იმჩევე კავაგნერზე რო ფილმს იღებდნენ, ის რეჟისორი მოკლეს საერთოდ აფრიკაში და ასეთ რაღაცებს თუ დააფინანსებენ, საშიშია. რუსეთში ყველაფერი საშიშია. რუსეთში ჩვენ არ იცი რა არ მინდა რო გავხდეთ. აი პატარა გოგორო იდგა, პუსიგ და ბუძით მირ, აი ამ პლაკატით თუ დაემუდა მიყო შვიდობა, აი ამ პლაკატით რო ეგეც ამისაც რო ეშინიათ. და ჩემოდნით რომ დადის ტუალეტში პუტინი, აი მან დავართ ახლა დაახლოებით თუ ასე გაგძელდება. და შენ კადიროვის ჩეჩნეთი ახსენე და დავადრო და ჩვენ მოუყვებით როგორ გადავრჩით ძალიან დიდ უბედურებას და ეხეთ იცი რაზე ფიქრობდი წეღა რომ მკითხე ამ ჩეჩნეთზე. ჩვენმა ახალგაზრდებმა იციან რატოა დასავლეთი კარგი, მაგრამ რუსეთში და ჩეჩნეთში რა ხდება, ეს ბოლომდე კარგად ჯერ კიდევ არ იციან და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ აი ეს ინფორმაცია არ უნდა უგულებელ გვეყო ამ ხნის მანძილზე. ძალიან კარგად უნდა ვიცოდეთ, რა ემართება ადამიანს ყველაფერში. საკუთარი 14 წლის შვილი არის მინისტრი თუ 15-ის, რა ვიცი, რამდენი წლის არის. აი ეს ქვეყანაში ლაბორატორია ვახსენეთ, აი გიორგი თარგამაძემ შემახსენა სწორედ, რომ გასულ 4 შაბათს მოსკოვიდან დაბრუნებულ ინჯიას წამოუყენებია ლუგარის საკითხი, კვლავ პარლამენტში არაფერი არ არის. ხო, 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 პირდაპირ კავშირში არიან. იცი რა, ერთი პერიოდი სუმაგაზე ხო ლაპარაკობდნენ და მე მემა პანდემიის დროს ლუგარი დაჭირდა თუ. ხო, რა თქმა უნდა, და ეხა ისევ წამოუწევიათ, ხო, რა თქმა უნდა, ეცდებიან, რომ უბრალოდ მე იმის თქმა მინდოდა, რომ ჩვენი ხელისუფლება რო იცოდეთ FSB-ს ყველაფერზე ინფორმაციას რაც მათ მოუნდებათ, რომ დააინტერესებთ, აძლევს და ასე რომ თუ კი საქართველოს რაიმე სახელმწიფო ინტერესები ქონდა და კონტრდაზვერვას რაიმე თავისთვის ქონდა, ეს ალბათ ამ ქვეყანაში უკვე აღარ არსებობს ისეთ დღეში ვართ, ხო? დილუაშვილი გამოსვლა პარლამენტში, კომედია აი რაღაცა ჩვენ თავს რო აღწევდეს ეს ყველაფერი ისეთი მაგარი აბსურდული კომედიაა, რომ აი არ ვიცი შენ არ ქონდა ირაკლი რეკომენდაცია? რეკომენდაცია, მარტივი რეკომენდაცია მაქვს ისევე, იყავით თქვენი ქვეყნის კარგი მოქალაქეები და როცა საჭირო იქნება აქტიურობა და გამოსვლა და პროტესტი, არ შევანელოთ არანაირი ფეხბურთი, არის მხოლოდ სტიმული იმისთვის, რომ დავიჯეროთ, რომ ჩვენ ბევრი რამე შეგვიძლია. არის ასპარეზი და ზოგადად ეგ პრინციპია. შევქმნათ ჩვენი ასპარეზი, ჩვენი ახალგაზრდობამ შეუწყოთ ხელი, რომ მათ ქონდეთ მოედანი, რომელზეც ითამაშებენ, გამოხატავენ თავისთავად და მოახდენ საკუთარი თავისუფლების რეალიზებას და ვიმედოვნებ, რომ ჩვენ ყველა ერთად ამას მოვახერხებთ. როდესაც მგონია, რომ ესაც ერთხელ მაინც აი ამ გამარჯვების და თავისუფლების ემოციას შეიგრძობ, მე ძალიან რთულია და ალბათ შეუძლებელიც არის, რომ ამაზე უარი თქვა. გეცახმების ესო და კიდევ ერთ დავამატებ, რომ აი ამ სიხარულის ეშინიათ ყველაზე მეტად და სულ გახარებულები უნდა ვიყოთ ფეხბურთში და პოლიტიკაში. ხო, ბაჟურს და ბოდიში ფეხბურთელებთან მიმართვისას, აი ბოლო თამაში გვაქვს 26-შივა აპრიორი. აი ეს 60. არა, ხო და აი ეს 60-ნებია, ხო, დამოკიდებულება შინაგანიდან ბოლო თამაში შეიძლება ბოლო თამაში იყოს, არ არის მაგაზე საუბარი რა. მაგრამ ხუთებით დამოკიდებულება მას უნდა რო ბოლო თამაში შინაგანი ვნება ვერა ირაკლი ბოდიში. გამარჯვებული ქართველი ხალხი არ ჭირდება ავტორიტარიზმს. ეს ქვეყანა აუცილებლად გამარჯვებს სახელოვნად.